მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ვისაუბრებთ სტივენ ჰოკინგის შესახებ, მის გამონათქვამებს. ჩუმ ადამიანებს ყველაზე ხმაურიანი გონება აქვთო, ნაწილობრივ ეთანხმები, იმიტომ რომ ხშირად ის ადამიანები, რომლებიც ჩუმად არიან, სინამდვილეში საერთოდ არ არიან მშვიდები და სინამდვილეში მათ სულში რატრიალებს, ძალიან რთული გამოსაცნობია. და ის ადამიანები, რომლებიც ხმაურიანები არიან, მრავალ შემთხვევაში უფრო ადვილად გასცემენ ხოლმე თავის სულის ნაწილს, რა არის მათ შიგნით. შესაბამისად, პრინციპში ვეთანხმები, ცხოვრება ტრაგედია იქნებოდა გართობის გარეშეო, მართალია, პრინციპში ხა ეს ძალიან ისეთია. ინტელექტი არის ადაპტაციის უნარიო, 100% ვეთანხმები, აი 100%. ანუ რაც უფრო ადვილად შეგიძლია ადაპტაცია, ეს ნიშნავს იმას, რომ უფრო მაღალი ინტელექტი გაქვს, უფრო ემოციური ინტელექტია საუბარი, რა თქმა უნდა. პრინციპში რაღაც კუთხით შეიძლება იყოს ჩვეულებრივ ინტელექტზეც საუბარი აქ, და ეგეც ლოგიკური გამოდის. ყველა შემთხვევაში არალოგიკური არ გამოდის არც ერთ შემთხვევაში. ჩემი მოლოდინები განულებულ იქნა 21 წლის ასაკშიო, და ამიტომ მას შემდეგ რაც ხდება, ყველაფერი ბონუსია. ეს ძალიან მაგარი რამეა. მეც მიფიქრია მაგაზე, რომ თუ კი მოლოდინებს გავანულებ და ვიტყვით, რომ კი არ ვიტყვით, რომ ან მე მილიონერი გავხდები, მე რაღაც საუკეთესო ულამაზესი ცოლი მეყოლება, ჩემი შვილები საუკეთესოები იქნებიან, არა, მაგებს არ ვიტყვით. მივიღებთ, რომ ოკეი, ესეა ყველაფერი, ესეა როგორც არის დღეს, აი ესე იქნება, არაფერი უკეთესობისკენ არ იქნება, თუ არ იქნება უარესობისკენ, და რაც მოხდება, შემდეგ იმას ბონუსად მიიღებ. ასე რომ ძალიან მაგარია, თუ ეგ შეგიძლია ადამიანს, რა ვიცი, ჩემს ეს ფიქრობ, რომ ესეა. სამყაროს ერთი მთავარი წესი არის, რომ არაფერი არ არის სრულყოფილიო. სრულყოფილება უბრალოდ არ არსებობს, და არასრულყოფილების გარეშე არც ჩვენ არ ვიარსებებდითო. სწორია, ზუსტად ეგ არის, ან სამყაროც, ადამიანებიც და ამ შემდეგ იქნებიან შეცდომების, ცვლილებების, მცდელობების და ასე შემდეგ შედეგად, და არ არის ეგრე, როგორც გონია ბევრ ადამიანს, რომ არსებობს რაღაც კანონები, რომელიც მუდმივად მოქმედებს და ამის ფარგლებში, ასე არ არის. სინამდვილეში კაცობრიობა ცდის და შეცდომის გზით ვითარდება და არასრულყოფილების გზით, და ისიც ხო, ანუ რა არის, ჩვენი გენეტიკა მუდმივად მუტაციას განიცდის. მუტაცია არის ცვლილებები, და ეს ცვლილებები უკეთესობისკენ როცაა, მაშინ გადარჩება ხოლმე, ხო, ანუ უფრო ადაპტაციური როცაა ეს ცვლილებები და ეს არასრულყოფილება, მაშინ გადარჩება ადამიანი, მაშინ უფრო ლამაზი არის ადამიანი, მაშინ უფრო ჯანმრთელია ადამიანი. ამ სინამდვილეში ეს მუტაციები, რომელიც არასრულყოფილების ნაწილია, ეგ გვაძლევს რეალურად განვითარებას. ასე რომ მართალია. და აქვე მსგავსი გამოთქმა აქვს, სამყარო უბრალოდ არ დაუშვებს, სამყაროში დაუშვებელია სრულყოფილებაო, გეთანხმებით. ჩემი მიზანი მარტივია, ეს არის სრულად გავიგო სამყარო, რატო არის და რატო არის ისეთი, როგორც არის, და რატო არსებობს საერთოდ. ძალიან რთული ამოცანაა, ხო, ნუ ჰოკინგმა ვინც იცით ალბათ მთელი დრო მიუძღვნა აი ზუსტად მაგას, როგორია სამყარო, დრო, შავი ხვრელები, ძალიან დიდი აღმოჩენები გააკეთა სხვათაშორის შავ ხვრელებთან დაკავშირებით, და სამყაროს შეცნობას მიუძღვნა მთელი თავისი კარიერა. ასე მიუხედავად იმისა, რომ მე არ შემიძლია მოძრაობა, მიუხედავად იმისა, რომ მე ვლაპარაკობ კომპიუტერის დახმარებით, ჩემი გონება სრულიად თავისუფალიაო. ხო, აი ეს ძალიან მაგარი რაღაცა, იმიტომ რომ ჩვენ მუდმივად ვეძებთ ხოლმე მიზეზებს, რომ აი მე ხელი მეშლება ამაში, ხელი მეშლება იმაში, და არ მაქვს პირობები და ასე შემდეგ, და რა თქვას მაშინ იმ ადამიანმა, რომელიც სკამს არის მიჯაჭული, ვერ ინძრევა და კომპიუტერის საშუალებით საუბრობს. რა თქვას ამ ადამიანმა, და ზუსტად ეს ადამიანი ამბობს, რომ მე ვარ თავისუფალი. ძალიან დიდებული სიტყვებია და ძალიან მომწონს. აი ესეც სხვათაშორის ეს კითხვა მეც გამჩენია, ამ არ ვეტოლები რა თქმა უნდა ჰოკინგს, უბრალოდ მეც მიფიქრია ხოლმე მაგაზე, რომ და ძალიან ისეთია, მარტივად ჩიხში მიაყენებს
ადამიანს, რომელიც ამბობს, რომ დროში მოგზაურობა შესაძლებელია ფიზიკის ცოდნის გარეშე. და კითხულობს ეს რაღაცას, რომ თუ თუ დროში მოგზაურობა შესაძლებელიაო, მაშინ სად არიან სტუმრები მომავლიდანო? ზუსტად ეგრეა. ანუ თუ შესაძლებელია, მაშინ აუცილებლად ვნახავდით ვიღაცას მომავლიდან, ასე რომ საინტერესო ფაქტი ჭკვიან ადამიანთან მიმართებაში ის არის, რომ სულელებს გიჟებათ ეჩვენებათ, ხო? ნუ ეგ ეგრეა ზოგადად, რომ რაც უფრო ჭკვიანია და განსხვავებული ადამიანი, რატომღაც ადამიანები აღვიქვავთ ხოლმე, რომ ეს გიჟია სინამდვილეში, შეიძლება ჩვენ თუ ვთვლით 4-5 საფეხურს ან 2 საფეხურს, ეს ადამიანი თვლიდა შეიძლება 10 და 15 საფეხურით წინ და ჩვენ მისი ქცევა მოგვეჩვენოს როგორც სულელის ან გიჟის. მე არ მეშინია სიკვდილს, მაგრამ არ ვჩქარობ. მართალია ხო, ანუ სიკვდილის შიში, ნუ რა აზრი აქვს, რა თქმა უნდა, ჯამში ყველა ადამიანს ეშინია, ალბათ მასაც ეშინო და რაღაც დონეზე, მაგრამ საუბარია იმაზე, რომ ადეკვატურობის ფარგლებში იყოს ეს ყველაფერი, ხო? ვეგუებით, რომ მთელი ცხოვრება პრინციპში ის არის, რომ ემზადებით, რომ უნდა მოკვდეთ. შესაბამისად, და ჰოკინგი კიდე უფრო ადრე მივიდა აქამდე სავარაუდოდ, იმიტომ რომ თავის დიაგნოზიდან გამომდინარე, და მაგრამ არ ვჩქარობ სიკვდილს, ესეც ძალიან კარგია, იმიტომ რომ ზუსტად რაც შეგვიძლია, მაინც უნდა გავაკეთოთ, რომ ვიცოცხლოთ, რაც შეიძლება მეტი, მიუხედავად იმისა, რომ მაინც მოკვდებით. მე ვფიქრობ, რომ შემდეგ თუ ჩვენ არავითვისებთ კოსმოსო, ანუ კოსმოსში განსახლებას გულისხმობს, მაშინ ვერ გადავრჩებით ათასობით წლების განმავლობაშიო. ამასაც ვეთანხმები პრინციპში. ღმერთი არის ის სახელი, რაც ადამიანებმა მისცეს სიცოცხლის არსო, ანუ მიზეზი, რატომაც ცხოვრობ ჩვენ აქო, აი მას დაარქვესო ღმერთიო. ღმერთი შეიძლება არსებობსო, მაგრამ მეცნიერება შეუძლია ახსნას სამყარო მისი საჭიროების, შემქმნელის საჭიროების გარეშე. ხო, ნუ ეს სამყარო შექმნა არაფრიდან, რეალურად არ საჭიროებს ღმერთს, იმიტომ რომ არაფრიდან შეიძლება შეიქმნას სამყარო. თუმცა იქაც არის, ხო, ანუ საუბარი, რომ ეს არაფრიდან კი კვანტური ფიზიკის კანონებია, ხო, რომ არაფრიდან შეიძლება დაიბადოს ნაწილაკი, მაგრამ ის კანონები საიდან მოდის, ხო? ანუ აბსოლუტური არაფერი ცოტა გაუგებარი ცნება, ანუ არის რაღაც კვანტური ფიზიკას უკავს რაღაც წერტილს, რისიქითაც რაღაცა არ ვიცით, ასე რომ ეს რაღაც ის არცოდნის წერტილი ყოველთვის იქით-იქით გადაიწევს, რა თქმა უნდა, მაგრამ მაინც არის და შესაბამისად აქ არ ვიცი, აქ საკამათოა ჩემი აზრით, იმიტომ რომ 100% შეგვიძლია თუ არა ღმერთი ამოგდება, არ ვიცი, თუმცა აი სამყაროს შექმნა არაფრისგან ახლოს დგას მაგასთან. მიუხედავად იმისა, რომ ცხოვრება ჩანს რთულიო, ყოველთვის არის რაღაცა, რაშიც შეგვიძლია რომ იყო წარმატებული და გააკეთო კარგათო. მე ვარ ბავშვი, რომელიც არასდროს გაზრდილაო. მე ისევ სვავ შეკითხვებს, როგორ და რატო. და ზოგჯერ პასუხებსაც პოულობო, მართალია. მე მჯერა უცხოპლანეტელების არსებობის სამყაროში, თუმცა ნაკლებად ინტელექტუალური არსებების, მოკლედ. და მათ გამოჩენაზეა საუბარი კიდე პლანეტაზე, რა, დედამიწაზე. მე მგონია, რომ არ არსებობს კითხვა, რომელსაც ვერ გასცემს ფიზიკას მეცნიერება პასუხს, რაც ჩვენს ფიზიკურ არსებობასთან არ დაკავშირებული და ფიზიკურ სამყაროსთან არ დაკავშირებულია. თუ ყოველთვის გაბრაზებული და ჯუჯუნახარო, მოკლედ, ადამიანები შენთვის დროს ვერ გამონახავენო, მართალია ეგ, ზუსტად ეგ არის, რომ კი ზოგჯერ გტკივა, ზოგჯერ დაღლილები ვარ, ზოგჯერ არ გვინდა, მაგრამ ეს
არ ნიშნავს იმას, რომ რაღაც ნეგატივი გავაფრქვიოთ. სამყარო არ არის ინდიფერენტული ჩვენს არსებობასთან დაკავშირებით. ის დამოკიდებულია ამაზეო. რეალობის უნიკალური სურათი არ არსებობსო. ხო, აი ეს რთული საკითხია, იმიტომ რომ რეალობა ბევრი რამე შეიძლება იყოს. გაჩნია როგორ შეხედავ, რა შეხედავ, ანუ და როგორ ახსნი კიდე, ანუ რეალობა მრავალ შემთხვევაში დამოკიდებულია ინტერპრეტატორზე. რა თქმა უნდა, არის რაღაც რეალური, რომელიც არ იცვლება, მაგრამ არ გვაქვს ჩვენ რაღაც ერთიან კაცრი კრიტერიუმები, რომელთაც ვიტყვით, რომ აი ეს არის რეალობა და მორჩა სხვა არაფერი. სხვა ფაქტორებიც ერთვებიან ხოლმე და სავარაუდოდ ამას გულისხმობს. არაფერი არსებობს სამყაროზე უფრო ძველი ან დიდიო. მუშაობა გაძლევს ცხოვრების არს და მიზანს და ცხოვრება თავისუფალია, ცარიელია მის გარეშეო. და იმ ადამიანებისგან, ვისაც შეზღუდული შესაძლებლობები აქვს, იმ ადამიანებისთვის რჩება მაგის, რომ კონცენტრირება გააკეთეთ ისეთ რაღაცებზე, რისი კეთებისგანაც შეზღუდულები არ ხართო. აი ზუსტად ეგრე არა, იმიტომ რომ სინამდვილეში ყველა ადამიანი ვართ რაღაცის კეთებისგან შეზღუდულები და ჩვენი არსიც და ჩვენი მიზანი ზუსტად ეგ უნდა იყოს ჩემთვის, რომ ისეთ რაღაცაზე გავაკეთოთ აქცენტი, რაც ჩვენი ძლიერი მხარეა და რისი კეთებაც ჩვენ კარგად შეგვიძლია. ასე რომ ეგ მგონია მეთანხმები ჰოკინგს ამაშიც 100%-ით. ნუ ძალიან დიდი მნიშვნელობა არა აქვს, ეხლა მე ჰოკინგს დავეთანხმები თუ არა, მაგრამ მაინც ვეთანხმები. ხო, და ევთანაზიაზე სხვათაშორის აგე ადამიანს უნდა კონდეს შესაძლებლობა, რომ დაასრულოსო, უფლება უნდა კონდეს, რომ თავის ცხოვრება დაასრულოს, თუ მას უნდაო. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს იქნება დიდი შეცდომაო. რაც არ უნდა ცუდი ჩანდეს ცხოვრებაო, ყოველთვის არის შანსი, რომ რაღაცა გააკეთო, რაღაცაში წარმატებული იყო და როცა არის სიცოცხლე, არის იმედიცო. და ასე დავამთავროთ, მეც მაგას ვფიქრობ ზუსტად, რომ კი, ადამიანს უნდა კონდეს უფლება, რომ დაასრულოს სიცოცხლე ჩემი აზრით, მაგრამ ეს იქნება ყველაზე დიდი მისი შეცდომა და როგორც ჰოკინგმა თქვა, ზუსტად ეგრეა, რომ სანამ არის სიცოცხლე, არის იმედიც, როგორი რთულიც არ უნდა იყოს ეს სიცოცხლე. ასე რომ ყველა ადამიანს, მეც პირადად მოუწოდებ სიცოცხლისკენ და სიცოცხლისკენ გადადგას ნაბიჯი, სანამ ეს შეგვიძლია.